შემიძლია გემსახურად. ზრდადი მომავლის ანაბრის პირობები მაინტერესებს. ეს არის სრულიად ახალი ტიპის ანაბარი ქართულ საბანკო სივრცეში, რომელიც საშუალებას გაძლევთ დააგროვოთ საკუთარი თანხები და მიიღოთ მათზე ყველაზე მაღალი საპროცენტო სახე. რაც ყველაზე მთავარია, ანაბრის ვადის ბოლოს თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ გარანტირებული სესხით ბაზის ბანკისგან. თქვენს მიერ დაგროვებული თანხის შესაბამისად ყველაზე დაბალ პროცენტში. გახსენით ზრდადი მომავლის ანაბარი, მიიღეთ ყველაზე მაღალი საპროცენტო სარგებელი და ანაბრის ვადის ბოლოს ისარგებლეთ გარანტირებული სესხით ყველაზე დაბალ პროცენტში. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი.